ძმების ვლოგია, მარათ მე მაგ საშინლად, იმიტომ რომ მოკლედ მითხრეს, რომ არ დაიბანო, რომ კარგად დაჯდე საღებავი თუ რაღაც მაგ დაგვარია. მე უნდა დამიბანო ბოლოს 18-ში. მარა of course ვის დავიწყდა, of course მე დამოვიწყდა. ავდეგი თბილისს 7 საათზე, არ და ვარ 12-ზე ჩაწერილი, რომ თმები უნდა, ანუ იქ ხო უნდა გადავიდე გადაყვანა. That girl is blue hair-ზე და ხო რა. მოკლედ მიკეთებს დედაჩემი, ხო მიკეთებთ. იე, რამე პრიჩოსკა მაინც მაქვს და აღარ ვივლი როგორც დებილი. ნუ იმას რაც მქონდა ეს ნაღდად ჯობს. მაინც იმას ვგავ, ჩუნგა ჩანგა. Чунга чанга, синий посвол. ხო. ეხლა უნდა ავირჩიო რას ჩავიცმევ და ეგეც 11-მდე გაიწელება, იმიტომ რომ ნელ მეშლება, იმიტომ რომ გარე ცივა, თან გარეთ უნდა ცივოდეს და თან მე არ უნდა მცივოდეს და ეგ არის ფატალურად შეუძლებელი, ამიტომაც ხო. ხო, მაკიაჟი წავსვი, დასაწყისებით გადავიღე ჩემი ტიკტოკებისთვის, მე ჩემ ტიკტოკზე დანახეთ. რაღაცა ცოტათი რაღაცნაირად excited ვარ და ესეთი ხალხო, ამ მომენტს ველოდი სამი თვე. სამი თვე! მოკლედ მინდა ვთქვა რამე. მოკლედ მინდა unboxing-ი ჩემი ჩანთის. ესე იგი, აქ უნდა დავამაგრო ლიზი. ოი, მოვიყო. მოვიყვანე ლიზი. What's in my bag? Hi British Vogue, I'm Charli XCX and this is what's in my bag. პირველ ჯიბეში მაქვს კამერა. ფოტოები უნდა გადავიღო. ასევე პომადები, of course. და ეს რა არის? ეს კიდე ფოტოების გადასატანი. ამ კამერიდან ფოტოების გადასატანი ტელეფონში. წყალი, მთის, ჩემი საყვარელი. და მტენი და წიგნი. წავიკითხო თუ რამე. ხალხო გავედით. ერთმანეთთან გადაღისვაზე. თუ გესმით ვაფშე. თავიდან მსხვენოდა რაღაცების გადაღება და ძალიან ცოტა კადრია, მაგრამ მერე უკვე როცა შევეჩვი აღარ მსხვენოდა. მოკლედ ხალხო, ეხლა ვჭამ ფრიზ. ახლა მისვა გაღიავება თავზე. აი. ხელი რომ მაქვს ძალიან ბევრი ის არის. არა, პროსტო ისე ვკეთე. ჯერ რავი, დიდად არაფერი არ არის. არც ჯერ არ და რა ველოდებით. სალონი იყო ძალიან ლამაზი, რომ ის გოგო რომელიც თმებსაც მიღებავდა, იყო ეგეც ძალიან საყვარელი გოგო იყო. ძალიან მომეწონა, შესაერთებელი იყო იქ სარკესთან, რომ თუ რამე გეერთებინა და ყველანაირ ტელეფონზე იყო ეგ შესაერთებელი, რაც ძალიან კომფორტულია ჩემი აზრით და დიდი პლუსი ამისთვის. ყველა არ გაღიარებ და ცოტა ხანი კიდე მომიწევს ამის გაჩერება, ჯერჯერობით უკან არის ესე. და გავხდები ეხლა მე დრაკონმა. მომეწონა რომ ჩაიყავა და ყველაფერი შემოგვთავაზეს. დედაჩემმა რომ ფრი მიყიდა, მაგის გათბობაც შემომთავაზეს და როცა თავის დაბანის ნაწილში აი ესეთი ლამაზი სოკოიანი კარები ქონდათ. ასევე რამეს თუ მიღებდა, ყოველთვის მეკითხებოდა, შემიძლია თუ არა შენი სახე გამოვაცინო, კომფორტული არის თუ გინდა არ გადაგიღებ, თუ გინდა გადაგიღებ, მოკლედ ხო რა. მუსიკები ქონდა ჩართული 80-იანების როკი, რომელიც ძალიან კარგი მოსასმენი იყო და ვაიბს აძლევდა თვითონ ამ შეღებვას. და რავი, აღარ ვიცი რა ვთქვა მეტი, ამიტომაც უყურეთ როგორ მიღებავენ თმებს. კიდე მინდა აღვნიშნო ესეთი საყვარელი პარკები ყურებზე, იმიტომ ჩამოცვა რომ ყურებიც ლურჯი არ მქონოდა. ლურჯი წამისვეს და ეხლა უნდა დაველოდო ნახევარი საათი. და მერე ჩამოვიბად და დავამთავრეთ. იე! ეხლა ხდება 15 წუთში 6. Oh my god. და პრინციპში ხო 7-ისკენ წესით უნდა მოვარჩეთ. გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ და თუ გინდათ ასეთი კონტენტი.. აქ უკომენტაროთ, ისედაც ხედავთ როგორ მიხარია, რა ასეთი ძმები მაქვს და ეგრევე რატომღაც ვაიბები მომცა ვამპირის. I don't know why, მაგრამ ხო. You know your hair? I know of it. It's all blue. I change my hair every week and a half to get used to it. ხა ძალიან ლამაზი ფერია, თან მზეზე, like ახლა მივალ სახლში და უფრო მეტს ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ახლა გარეთ ვარ და ავტობუსში ხო ვერ ვილაპარაკებ. მოდით მოხვით ჩემს რეაქცია აი ამას. გავაღონთ. ვაი. ჩაპი. ვერ მხედავს, იმიტომ რომ სულ ქნარი წასული. აი ახლა ხან წავიდა ორი წამი. ჩაპი, აბა ჩემი. ჩაპი, ლურჯი თმები მაქვს. თუ მაინც მიცანი. ჩაპი. უყურე რა მაქვს, უყურე, ჩაპი. ვაი. მაინც გიყვარ. ხო ვლოგი გრძელდება იმით, რომ გადავდივარ დეიდაჩემთან. ხა გადავედი დეიდაჩემთან და შევჭამ მონატრებულ მაწონს. ეხლა გიხსენით რატო არ შემიღება. ცოტა ეს დასაწყისები, აი. იმიტომ არ შემიღება, რომ ითხრა რომ აი სრულწლოვანებს არ უღებაო, იმიტომ რომ არც სრულწლოვანის თავი უფრო ალერგიული არისო და შეიძლება გაღიზიანდესო, ამიტომაც გამაღიარებულს არ იმას გიზამო რა, მაგრამ მერე კი შევიღებავ, იმიტომ რომ ვიცი რომ არაფერი არ მომევა, მაგრამ მაინც. მოკლედ ხალხო, უკვე ღამე მოვიდა. ძალიან კარგი დღე იყო, ძალიან მომწონს ჩემი ახალი თმები და ვაიბი და პერსონაჟები, რომლებთანაც ასოცირდები, იმიტომ რომ თმების შეცვლა, თმის ფრის შეცვლა ბევრს ნიშნავს. ნუ ჩემთვის არ ვიცი სხვებისთვის როგორ და ამას პრიჩესკებსაც გავუკეთებ ხოლმე ეხა და ხო რა. ასეც ვლოგი იყო, იმედია მოგეწონათ და თუ კიდე დაგაინტერესებთ ესეთი შეხედვების ან უფრო ჩვეულებრივი დღეების ვლოგი დაწერთ კომენტარებში და გადავიღებ. კარგად ყველა მიყვარხართ..